ალბათ მის დროს დაიწყო ყველა სახელმწიფო ინსტიტუტმა მუშაობა, ასე რომ გადაუჭარბებლად შეიძლება ითქვას, რომ ეს იყო უზარმაზარი მნიშვნელობის პოლიტიკოსი, რომლის ღვაწლი სამწუხაროდ არ იყო იმ დონეზე დაფასებული. მეტიც, ხშირად მისი კრიტიკა მომგებიანი იყო პოლიტიკოსებისთვის. მასთან, როგორც მენეჯერთან, ძალიან კომფორტული იყო მუშაობა, იმიტომ რომ იძლეოდა მოქმედების თავისუფლებას, მაგრამ ამავდროულად ყოველთვის ცნობდა, რომ მას ესმოდა ის საკითხი, რომელიც საკითხიც შენ ჰქონდა ჩაბარებული, არასოდეს, ასე ვთქვათ, კლავდა ინიციატივას პირიქით, ამ ინიციატივის მოხარული იყო. სტაბილიზაციის პროცესებში. სტადია იყო აფხაზეთი, რომელიც ძალიან რთული თემაა. ახლა საამისოც დიდ რო არაგობს ალაპარაკოთ, ეს იყო უდიდესი პრობლემაა, რა თქმა უნდა. მაგრამ მე მაინც ვიმაჩნია, რომ ძალიან კონსტრუქციული როლი თამაშია ამ კაცმა საქართველოს, აი უკვე პოსტსაბჭოთა საქართველოს. რაც შეეხება 70-იან წლებს, როცა იგი ზეკას პირველი დივანი იყო, მაშინაც ძალიან დიდი როლი ჰქონდა. საქართველოში იყო თავისებური ესთეტიკური თავისუფლება, ესთეტიკური ლიბერალიზმი ხელოვნებაში განსაკუთრებით.